მოგესალმებით, მაესტრო ზახალამბებს უყურებთ 12 საათზე და ამავე დროს უსმენთ ტალღაზე FM 94.7 სტუდიაში ხატია ქვათაძე იწყებს მუშაობას. დღეს 8 საათზე პრეზიდენტი პარლამენტში მივიდა ყოველწლიური მოხსენების წარდგება დეპუტატების წინაშე. ამის შემდეგ კი 2 საათიანი შესვენება ცხადდება და ფრაქციების თავმჯდომარეთა გამოსვლები იწყება, რომელთა ხანგრძლივობა პარლამენტის ბიურომ დაადგინა. ვინ რა საკითხზე გაამახვილებს ყურადღებას, დღეს უკვე ცნობილია. საპარლამენტო უმცირესობა იმედოვნებს, რომ ყველა შეკითხვის დასმას მოახერხებს და საზოგადოებას საინტერესო დებატს შესთავაზებს. მანამდე კი დეპუტატები სესიისათვის ემზადებიან, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში რამდენიმე წუთში დაიწყება. Нахот ту умравлесоба როგორ მოეკიდება თითოეულ აი ოპოზიციის თითოეულ ამ ინიციატივას ან ხედვას, კრიტიკას თუნდაც და მეორე ძალიან ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია საზოგადოება იყოს ინფორმირებული. ეს დებატები პირველ რიგში ტარდება იმისთვის, რომ საზოგადოებამ უფრო კარგად გაიგოს და უფრო ნათლად გაათვითნობიეროს თითოეული პოლიტიკური ჯგუფის ან პარლამენტის წევრის ხედვა. Ту როგორ მოაგვარებენ მათ წინაშე მყოფ აი ამ პრობლემებს. Აქამდე ჩამოყალიბდა ტრადიცია, რომ ეს დებატები როგორ წესი არის ხოლმე ნაციონალური მოძრაობისა და ჩვენი ქრისტიანული დემოკრატების დებატები, სწორედ იმიტომ რომ ყველა დასამახსოვრებელი გამოსვლა ეს იყო ქრისტიანული დემოკრატების გამოსვლა წლების განმავლობაში და იმედი გვაქვს რომ მსგავსი იქნება წელსაც, იმიტომ რომ თემატური მათ შორის პოლიტიკური კუთხით, მათ შორის სოციალური კუთხით, ჯანდაცვა, განათლება, სოფლის მეურნეობა, ხოლო ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ კონკრეტული იდეები, პროგრამები, გალაკრიტიკოთ არსებული ასე ვთქვათ მიმართულებები და ეს გვიხმის იმის ოპტიმიზმის საფუძველს, რომ წლევანდელი წელიც იქნება განსაკუთრებული და გამორჩეული. Президентის გამოსვლის პარალელურად კი პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია ეგეგმება. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები რუსთაველის გამზირზე ზუსტად 8 საათისათვის შეიკრიბებიან. აქციის მონაწილეებს, უმუშევართა კავშირს და საქმეებისათვის, ასევე დემნილთა სამოქალაქო მოძრაობას, თავისუფალ ასოციაციათა კავშირს და პარტია თავისუფალ საქართველოს პრეზიდენტთან 4 მთავარი მოთხოვნა აქვს. ეს არის თავშესაფარი დემნილებისათვის, აფხაზეთისა და შიდა ქართლის დაბრუნება, სამუშაო ადგილების შექმნის საშუალება და ავღანეთიდან ქართ ქართული ჯარის გამოყვანა. პარლამენტში პრეზიდენტის ყოველწლიური ანგარიშით გამოსვლასთან დაკავშირებით კი სამოქალაქო ერთობის ხელმძღვანელი იური ვაზაგაშვილი სპეციალურ მიმართვას ავრცელებს. ის მიხელ სააკაშვილს შეახსენებს, რომ გასული წლის 23 დეკემბერს სამოქალაქო ერთობამ წერილობით აცნობა პრეზიდენტს დარბაზ ჯაზუში არასამთავრობო ორგანიზაციათა სამოქალაქო ერთობის მიერ ორგანიზებული საყოველთაო სახალხო ინიციატივის შესახებ. საარჩევნო ხმისუფლების მქონე 300,000 მოქალაქის ხელმოწერით დადასტურებული მოთხოვნით ბატონი ბიძინა ივანიშვილისა და ქალბატონი ეკატერინე ხვედელიძისათვის მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე ნათქვამია ვაზაგაშვილის განცხადებაში, თუმცა ის აცხადებს, რომ პრეზიდენტის პასუხი ამ დრომდე არ მიუღია. ამიტომ სამოქალაქო ერთობა 300,000 საქართველოს მოქალაქის სახელით მოითხოვს შეწყდეს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, ამორჩეულთა ნების ცინიკური იგნორირება პრეზიდენტის მხრიდან, ასევე ოპონენტების პოლიტიკური ნიშნით დევნა. სახელმწიფოებრივი ინტერესიდან გამომდინარე კონკურენტუნარიანი წინასაარჩევნო გარემოსა და სამართლიანი არჩევნების უზრუნველსაყოფად ბიძინა ივანიშვილს მიანიჭეთ საქართველოს მოქალაქეობა. კიდევ ერთხელ კატეგორიულად მოვითხოვთ დაუყოვნებლივ გამოძიებული იქნას თქვენს მიერ იმავე ტრიბუნიდან, რომელთანაც ახლად გახართ საჯაროდ გაცხადებული ნულოვანი ტოლერანტობის გამო, როგორც ქუჩაში უსამართლოდ დახვრეტილი უდანაშაულო ახალგაზრდების საქმეები, ასევე სიცოცხლის უფლების ხელყოფის ყველა კონკრეტული ფაქტი აღნიშნულია იური ვაზაგაშვილის განცხადებაში. მიხელ სააკაშვილის განცხადებით კი მისი მთავრობის წევრთა უმრავლესობა ძალიან ღარიბი ოჯახიდან არის გამოსული და ამ მხრივ მდგომარეობა არც მათი მთავრობაში მოსვლის შემდეგ შეცვლილა. ამის შესახებ პრეზიდენტმა ყვარელში ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. მიხელ სააკაშვილმა რაიონში ახალი სამედიცინო ცენტრი გახსნა და პერსონალსაც გაესაუბრა. გამოდიან ტელევიზორში და იძახიან, რომ თურმე იმ ხალხს, ვისაც ბევრი ფული არ აქვს, არაფერი არ ესეკვება პოლიტიკაში, ესე იგი არც უნდა აირჩიონ, არც უნდა დანიშნონ, არც და არც არჩევნებში თუ არ მივა კიდე უფრო უკეთესი. ჩემი მთავრობის წევრების აბსოლუტურ უმეტესობა არიან ძალიან ღარიბი ოჯახებიდან და ვერც არც არაფერი არ გაუკეთებიათ მთავრობაში ყოფნით. მე შეგახსენებთ, ეგ თბილისში ოპოზიცია დაირაზმა და გადაწყვიტეს, რომ ყვარელში ჩამოსულიყვნენ, გადაწყვიტეს, რომ ზურაბადეიშვილის სახლთან ჩაეტარებიათ მიტინგი. ოღონდ ერთი პრობლემა ჰქონდათ, ვერ იპოვეს ზურაბადეიშვილის სახლი. რატო? იმიტომ რომ ეძებდა ყველაზე დიდ და მდიდრულ სახს თავის ტვინით. აბა ეხლა შეხვანაა როგორ შეიძლება წარმოედგინოთ. და აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი ყველაზე გაუბედურებული სახლი, გაუბედურებული არა ეხლა არ მინდა მამამის ვაწყენიო, მაგრამ ნუ ისე რა ყვარელში. ხო და
აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ ფსიქოლოგიას შორის. აი იმიტომ არ შეიძლება მაგათი არასოდეს უკან მოშება არსად. იმიტომ რომ მათ აღიზიანებთ იდეაც კი რომ შეიძლება იყო მთავრობაში და ფული არ გააკეთოს. Политикури мумиები რომლებიც ქვეყანას ძველ დროში დააბრუნებენ ეს სიტყვები კი მიხელ სააკაშვილმა იმ ადამიანების მიმართ გამოიყენა რომლებიც მის თქმით საიდანღაც ამოფხიკეს და რომლებსაც დიდი ხანია აღარავინ გაუძარცვავთ და აღარაფერი მოუპარავთ მიხელ სააკაშვილის აზრით მსგავსი ადამიანების დაბრუნებაზე მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის ახალი თაობისათვის გზის გახსნა შენ ყველამ უნდა გაუხსნათ ახალგაზრდობას გზა იმისათვის რომ ისინი აღარასდროს აღარ დაბრუნდნენ აზრადაც არასდროს არ გაივლონ რომ როდესმე შეიძლება უკან დაბრუნება ხელახლა გაძარცვა იმიტომ რომ მათი დაბრუნება ჩემთვის დიახაც არის უშუქობა მათი დაბრუნება დიახაც არის ესეთ სამოწყობები კი არა დანგრეული დალეწილი განადგურებული ჯიბეში ფულის ჩადებით მათი დაბრუნება ეს არის ყოველდღიური ძარცვა მათი დაბრუნება არის უგზოობა და სხვა ჩვენ ეს გზა გვაქვს დასაგები და ვიცი და ვუშაობთ მათი დაბრუნება არ იქნება მაგრამ მათი დაბრუნება ასევე ახალგაზრდობის წინ წამოწევა. საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ყვარელში ჭავჭავაძის ქუჩაზე ახალი საავადმყოფო დაათვალიერა პრეზიდენტმა საავადმყოფო სეზონში შეკრებილ ხალხსაც მიმართა. თუმცა კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით ეს ხალხი ადგილობრივმა ხელისუფლებამ საგანგებოდ პრეზიდენტის ვიზიტისათვის საჯარო სამსახურებიდან გაიყვანა ქუჩაში. მათ შორის იყვნენ მასწავლებლები, სკოლის მოსწავლეები და საბავშვო ბაღების თანამშრომლები. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციის თანახმად 1000-ზე მეტი ადამიანი სამარშრუტო ტაქსებით ყვარლის რაიონის სხვადასხვა სოფლიდან ჩაიყვანეს. მოქალაქეებმა კახეთის საინფორმაციო ცენტრთან საუბარში დაადასტურეს, რომ საჯარო მომსახურეები იყვნენ და მათი მგზავრობის ხარჯები გამგეობის ტერიტორიულმა ორგანომ გაიღო. პრეზიდენტის დასახვედრა საავადმყოფოს წინ ხალხის შეკრება კი დაახლოებით 15 საათზე დაიწყო. მარშრუტკაც მგზავრები პირდაპირ საავადმყოფოსთან მიხავდათ, თუმცა მას შემდეგ, რაც კახეთის საინფორმაციო ცენტრმა ეს ფაქტი დააფიქსირა, პოლიციამ მძღოლებს სამარშრუტო ტაქსების სხვა ადგილზე გაჩერება სთხოვა. საინფორმაციო ცენტრმა მარშრუტკების ახალ გაჩერებას მოგვიანებით უკვე საავადმყოფოდან დაახლოებით 400 მეტრის მოშორებით ყვარლის შესასვლელში მიაგნო. საიდან ხართ ჩამოსულები? ქურიდან, ყვარლის რაიონიდან. რით მოხვედით? მარშრუტით. რის მარშრუტით? ჩვენ მუნიციპალიტეტმა მოგვავლინა და მოვედით. რითვის მობრძანით? შევხვდეთ ჩვენს პრეზიდენტს. საიდან ჩამობრძანდით? შილდიდან, შილდის პირველი საჯარო სკოლა. პედაგოგები ხართ? კი, კი. რითვის ჩამობრძანდით? საუნდა გავხსნათ საავადმყოფო. მარჯანიშვილის მუზეუმის დირექტორი ვარ. საქართველოში მომდევნო საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები დემოკრატიის საერთაშორისო დაღიარებულ სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს. ამის შესახებ კი ევროკავშირის საბჭოს დასკვნაშია მითითებული, რომელიც საბჭოს ოფიციალურმა ვებგვერდმა გამოაქვეყნა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ევროკავშირი აცნობიერებს საქართველოს ევროპულ მისწრაფებებსა და არჩევანს, ასევე მის სურვილს ააშენოს ღრმა და მდგრადი დემოკრატია. თუმცა ამავე დროს ხაზგასმით აღნიშნავს უკიდურეს მნიშვნელობას უზრუნველყოფილი იყოს 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დემოკრატიის საერთაშორისო დაღიარებულ სტანდარტებთან შესაბამისობა. დოკუმენტის თანახმად საქართველოში დემოკრატიის განმტკიცებაც აუცილებელია. ევროკავშირის საბჭოს დასკვნის მიხედვით ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში და კიდევ ერთხელ მიმართავს რუსეთს აიღოს ძალის გამოუყენებლობის შესახებ ვალდებულება. ევროკავშირი ასევე მხარს უჭერს საქართველოსა და ევროკავშირის დაახლოების პროცესს, როგორც ვაჭრობის, ისე თავისუფალი გადაადგილების მხრივ. 27 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა დოკუმენტი სამხრეთ კავკასიის შესახებ وضع قيود على تجارة البضائع توجيه الاستخدام პარლამენტში კი დღეს დონორ ორგანიზაციებთან და მათ წარმომადგენლებთან შეხვედრა შედგა. საკოორდინაციო რიგის შეხვედრაზე გასული წლის სამუშაოების შეჯამდა ამას გარდა დონორებმა სამომავლო გეგმებიც წარადგინეს. მოგახსენებთ, რომ პარლამენტი ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ჩვენი ურთიერთობა მემორანდუმის საფუძველზე ხორციელდება და ყველა დონორთან გარკვეული პრიორიტეტებზე ვმუშაობთ. ეს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს განსაკუთრებით, იმიტომ რომ მოგახსენებათ, რამდენიმე თვეში საპარლამენტო არჩევნების მერე
парламенти ахалшену башигада дис кала кутаиши, икне ба уамрави реформа гасатаребели, икне ба уамрави цлулебеби, да чуен залиан диди медиго акро сертобли визалисме вид абсолютрат кола процесиум ткани оло чаюлис. Парламенту танем шом тоге ориатас ати целида накти урат, тако аксами цилита дими мртулеба, исари соприс меурне обис да сурса тесум не було бише сахем, цуане економіка, да мшуда бит мшуда не було бис проектеби, ами мртулеби то кала кцерт мшуда вас ориата тормеди цилис мимар канал обашиз, раз сакурвели ярис, когато таа ги мили сакот нишнеловани да активори гонисије беби, мачори сарис експерти би смо зоја со сакарите на ромили скакате би не канум проекте би самартле бруте економикор анализ. Московис мер Сергей Собянин маки зурабзеретели Московис мерис муадгилис мрчевлис танамдебобидан гаатависупла. Амис шесахеб русули медиа იუწრება წერეთელი იმ საკადრო ცვლილებების შედეგად დაითხოვეს რომელიც მერმა სახელმწიფო სათათბიროს არჩევნების შედეგად მერის მოადგილეების ლუდმილა შვეცობასა და ვლადიმერ რესინის სათათბიროში გადასვლის შემდეგ დაიწყო. Კერძოდ სობიანინმა ყოფილი მოადგილეების მრჩევლები დაითხოვა, წერეთელი კი შვეცობას მრჩეველი იყო. იური ლუშკოვის მერობის პერიოდში ქალაქში წერეთლის არაერთი ნამუშევარი განთავსდა დედაქალაქის მთავრობის შეცვლის შემდეგ კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ მისი სკულპტურების ნაწილს აიღებდნენ, თუმცა ძეგლები ჯერჯერობით ადგილზე რჩება. Картон Сахлеб с Рамашхи Квадзески Дрейс от Хмутста от Хицелише Осрулдебо, да и Сатасхрас от Старвазрис, от Старватеберволс, Твилиши Дайбада. Ориета Стертмецелский Хангрзи Вявад Опубишем Тегардайцола. Атасхрас Ормутста Тертмецелс Мандруставали Сахлеб и Сахамцепо Театралури Институт и сам Сахлеб и Факультети Дам Таврада, ама Витлидан Руставали Театрисм Сахлеб и Ком. Омрави Сасцену Сахек и Норолида Арерти Премия да Джилдо. Тресмис Ганмукзе Схвата Схва Помит Гайсен Бенда да Пасебен Шоблиур Театрши, Хсомни Сахамо Моецова Манамдеки Рамазда Наталья Чхикуадзеебис саплавс сакуртхебен. Чавчавадзис хут ашики миси сахели миеничеба да мис сасцховребелтан шесабамиси мемориалиц гантавсдеба. Амаве дрос дгесве Чонкадзис кучазе мдебаре скверши мериис цармомадгенлеби мсахиобис цеглис дадгмис шесахеби мшелебен. Гарда амиса Наталья Чхикуадзе персоналур чвенебас папис Рамаз Чхикуадзис хсовнас да дабадебидан 84 цлис юбилес миутхнес. Ფეხბურთის ფედერაციაში მიშამესხის ძეგლის შესარჩევი კონკურსის პირველი ეტაპი დასრულდა. კონკურსში მონაწილე 23 ავტორის 27 ესკიზი დღეს მიშამესხის ოჯახის წევრებმა დაათვალიერეს. კონკურსი სამ ეტაპად ჩატარდება და საუკეთესო ნამუშევარი მიშამესხის სახელობის სტადიონზე განთავსდება. დიდი მადლობა მინდა მოახსენოთ ფეხბურთის ფედერაციის ბატონ ჟაციყინავას. Мишамецкис ძეგლის არსებისთვის და ყოფილი ნამუშევრები ბევრია, მე არ ველოდი ამდენს სიმართლე რომ გითხრათ. Დიდი მადლობა მინდა აგრეთვე მოახსენოს უყველა იმ მოქანდაკეს, ვინც მიშაზე იმუშავა და შექმნა ესეთი ლამაზი, რასაც უყურებ ძეგლებს. Ძალიან მომწონს და ყველას დიდ მადლობას უხდი, ვინც გაისარჯა და მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში. Маграм განსაკუთრებით ორი ნამუშევარი მომეწონა. Ყველა кайია. Су ყველა. Მე რო უფლება მომწეს, მერცმა. Ყველას დავდგამდი სამ სტადიონზე.